გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს ჩვენ ამოვთხეთ 1 მილიონ ბლოკს, სახელად ამოთხარე 1 მილიონი ბლოკი, ზუსტად ეგრე ქვია. რაც უნდა გავაკეთოთ და მოდი უკვე დავიწყოთ ამოთხრა და თავიდანვე ძალიან ცუდი ნიჩაბი გვაქვს და ძალიან ნელა ვთხრით ბლოკებს. და აქ ეგრევე ჩანს რამდენი ბლოკი უნდა ამოვთხაროთ. ჯერჯერობით 10 ბლოკი უნდა ამოვთხაროთ, რადგან ძალიან ცუდი ის გვაქვს ნიჩაბი. კაი, უკვე ორი ცალი მაკლია. და მერე როგორც ჩანს უნდა გამაუმჯობესო, ხო, აგე მაღაზიაში მივდივართ, ვაჭერთ და უყიდულობთ უკეთეს ნიჩაბს და ეხა 125 coin უნდა შევაგროვოთ, რომ ვიყიდოთ კიდე უფრო კაი ნიჩაბი. აი აქ დატრიალებას მიჩვენებს ერთი რომ აქ მოდი დავატრევოთ, რატომაც არა. და ამოგვივიდა 270 coin და ეგრევე შეგვიძლია უკვე ვიყიდოთ ნიჩაბი, მაგრამ ფეთსაც მიჩვენებს, რომ იყიდეო, მაგრამ მოდი ჰა ფეთი ვიყიდოთ, მაგრამ ორივე მოდის მე მგონი. კაი, ეს როგორ გავხსნა? ეგა და იშვიათი ამომივიდა ფოქს. კაი, ნიჩაბების მაღაზია ესაა, ხო? კაი, მოდით ვიყიდოთ ეხლა ეს და 3000 ღირს კიდე უკეთესი. კაი, მოვიდეთ ეხლა და ვნახოთ რამდენად სწრაფად დავამტვრევთ. ვა! უკვე ნახეთ, მეგობრებო, რა სწრაფად ვამტვრევ. კაი, აუ ეს უკვე მაგრამ ამტვრევ სწრაფად ნახეთ. ესე ძალიან მალე ვიშოვით 3000 წესით, არა? ნახეთ უკვე სად ვარ, ჩემი კაი. ოპა, მეგობრებო, ეს სადამ ჩამოვთხარე? ეს რა არის? მოიცა. რაღაც სხვა დააწერა, რომ ეგ რო ავიღე, მოიცა. ვა, ხო ვერ დავინახე, რა იწერა, მაგრამ რამდენიმე ფულს მაძლევდა, დაინახეთ? 200 რაღაცას მაძლევდა ერთ ამოთხრა. აგე. Copper. აა, ნავთი. მე მგონი ნავთია. აი, რა მნიშვნელობა, კიდევ ვთხაროთ. და უკვე მაქვს 600, ნუ 700 უკვე coin-ი და მოდი უკან დავბრუნდები. კაი, მოდით ეხლა გავხსნათ ფეთები, რადგან მიჩვენებს, რომ სამი ფეთი უნდა გავხსნა. ვა, ეხლა სხვანაირი ამომივიდა, უფრო დებილობა, მაგრამ ახალი ფეთია. კაი, ისევ დებილობა. კაი, სამი ფეთი მყავს. და ეხლა შემდეგი ნიჩაბი იყიდეო. ამისთვის უნდა წავიდეთ და თხაროთ რაც შეიძლება ბევრი. ეს რა არის? ვა, კიდე უფასოს რაღაცები. 6 coin-ი მომცა და სამი უფასო სპინი. დავატრიალოთ, რატომაც არა. 250 coin-ი. ისე 250 coin-ი, მიდი რა რამე კაი იშვიათი ამოვიდეს, მიდი რა. კაი, არა უშავს. კაი, მეგობრებო, მოდი გავაგრძელოთ გათხრა მიწის, იქ უკვე ვხედავ აქ ნავთობს და ავიღებ და გავაგრძელოთ გათხრა, ძალიან სწრაფად თხრის რა ეს ნიჩაბი. უკვე 2000 მაქვს, 1000-იც მინდა და ეგ არის. ავიღებ ჩემ ახალ ნიჩაბს. უკვე მაქვს 3000 coin-ი, შემილია. მივიდი აქ და ვიყიდო უფრო კაი ნიჩაბი. შემდეგს 22,000 უნდა და მოდი გავარკვევი კიდე აქ რები აქ კოდები არის upgrade. ეს რა არის? Fuse, მოიცა რაღაცები შეერთება შეგვიძლია. ეს ორი რო შევაერთო. კაი, არაფერი არ მოხდა. კაი, ეს რა არის? აქ სხვა სამყაროებიცა და ძალიან ბევრი ღირს, როგორც ხედავთ, coin-ი. კი და შემდეგი სამყარო 2 მილიონი. კაი, მოდი კიდე გავხსნი ერთჯერ ამას. გვერდს და ესე მაუსი, კარგით რა. კაი, მეგობრებო, ფოქსი დავაგდე რა, მოკლედ და მიყენია უკვე თავისით. და მოდი გავაგრძელოთ ეხლა თხრა, რა სწრაფად თხრის ეს ნიჩაბი რა იყო. შეხედეთ, მეგობრებო, რა სწრაფად ვიღებ მიწას. ვახ, ნავთობი გამოტოვა შემთხვევით, მაგრამ არა უშავს. მოდი ავიღოთ აქ და გავაგრძელოთ ჩათხრა, რამდენ coins ვიღებ უკვე ნახეთ. 2000 მაქვს უკვე თითქმის. ძალიან სწრაფად თხრის ეს ნიჩაბი, მეგობრებო. ვახ, ეს რა არის? ეს ქვიშას უკვე ძალიან ნელად ხრის. აუ, ნახე ეს რა ნელად ხრის. მაგრამ ძალიან ბევრსაც მაძლევს 1000 მომცა იმ ქვიშა. ნავთობის ქვიშამ თუ რა არის? ჯერ კიდევ ვერ გავიგე. აი ეს რაც. მოდი ავიღოთ, ოპა, ვახ. ავიღოთ. ეგა კაია. ძალიან ბევრ coin შოვლობ ამ რაღაცებიდან. აი ესეთი რაღაცებიდან და ძალიან კარგია. გავაგზავნოთ ახლა გათხრა. კაი, უკვე 11,000 მაქვს ნახევარი იმ ნიჩაბის ღირებულების. მაკლია კიდევ 11,000 და ეგა ვახ, ეს რა არის? Boost მოდი, ძალიან სწრაფად ვთხრით მეგობრებო, შეხედეთ. რამდენს ვიღებთ? 8000 მაძლევს. 8000 და რატო ვერ ავიღე, რომ ვერ გათხარა მე მგონი ამ ნიშაბმა. მოეცა. ამას 2000 მაძლევს ეს რო გავთხარო და ეგა. კაი, ძალიან ცოტა მაკლია ეხა 2000-მდე. ეგა მე მგონი ამასაც ავიღებ და ეგა. კაი, ეგა всё, დაუბრუნდეთ, მოდი. დავიყიდოთ ახალი ნიჩაბი. კაი, მოვიდეთ, დავაჭიროთ და ეგა. ვა, ეს უკვე 140,000 ღირს, 140,000 როგორ შევაგროვო? ეს რა არის? ა კიდე უფასო რაღაცეები მაქვს. მაგარია. მოდი დავიწყოთ გათხრა და ვახ, ამას უკვე გასაგებია, მიწას ძალიან სწრაფად ვთხრი. და ამ რაღაცასაც ქვიშასაც უკვე ძალიან ქვიშასაც სწრაფად ვთხრით, ძალიან კაია და უკვე 17,000 მაქვს და მივხვდი რატომ ღირს ის 140,000. ძალიან მალე ვაგროვებთ მეგობრებო. ვახ, ეს რა არის, ეს რა არის, ეს რა არის, ეს რა არის, ეს რა არის? ეს რა ჯანდაბაა მეგობრებო? ლავა? აუ, ის ეს თამაში რაღაცნაირად Minecraft-ს მაგონებს რა, ლავას რა უნდა აქვს? კაი, გავაგრძელოთ გათხრა, უკვე 25,000 მაქვს. კიდე ბევრი მაკლია შემდეგ ნიჩაბამდე. მაგრამ არა უშავს, ავაგროვებ ვეჭველი. კაი მეგობრებო, boost მოდი ჩაერთო ისევ, ძალიან სწრაფად გთხრით, ანუ და ძალიან კაია ეს. ვახ. მალე ჩავთხაროთ, დაბლა ჩავთხაროთ, ვახ. არა, ამას უკვე ვერ თხრის, დაუბრუნდები უკან და მეუბნება რომ კვერცხიც გავხსნა და მოდი მართლა გავხსნი 46,000-იან კვერცხს და ყველაზე ცუდი ამომივიდა, კარგით რა. და დამიყენდა თავისით. კაი, ფეთები სადა მოეცა? ეს სამნახევარს X აკეთებს ქოინების, ძალიან კაია. და გავაგრძელოთ თხრა. მაინც რაღაც quest-ი შეასრულეო, მაგრამ არ გვჭირდება quest-ი, მოდი ეს ავიღოთ და ერთი უფასო spin-ი არის და რა მოგვივა 8000 coin-ი. კაი, გავაგრძელოთ თხრა. ქვიშას ძალიან სწრაფად ვიღებ რა მეგობრებო. თავიდან ქვიშასთან რო პირველად მოვედი, გაიხსენეთ როგორ თხრიდი ვაიმე. ეხლა კიდე რა სწრაფად ვთხვრი, შეხედეთ. ვახ. ეს ვახ 15,000 მაძლევს ერთი გათხრისთვის, კიდევ ეგეთი ამომივიდა მეგობრებო. მოიცა ავიღო. ეხლა მეუბნება რომ მაღაზიაში წავიდე, მაგრამ მოდი ჯერ არ მინდა წასვლა, ავაგროვებ 160,000 და მერე წავალ. ეხლა უკვე 90,000 მაქვს უკვე. მაკლია 50,000 და ეგა. ვახ, ეს თუ ავიღეთ უკვე შეგვიძლია წავიდეთ და ვიყიდოთ ახალი ნიჩაბი, რადგან 127,000 გვაქვს და ამასაც წერია 142,000 მოგცემსო. ეგა, ესაც ხო არ გავუთხარო ბარი. მოდი ამასაც გავთხრი. კაი მეგობრებო, უკვე თითქმის ამოვთხარე და ეგა კიდე მიჩვენებს. კაი, მოდი დავბრუნდები უკან, თორე ესე შეიძლება უსასრულოდ გავაგრძელო. მოვიდეთ ეხლა აქ და ვიყიდოთ შემდეგი ნიჩაბი, შემდეგი 790,000 ღირს და მოდი გავხსნათ კვერცხი, რატომაც არა. და უკვე იშვიათი ამომივიდა, ძალიან კაი. და ეს 5x აქვს თითქმის, ძალიან კაია და მოდი ვნახოთ ეხა ეს ნიჩაბი რამდენად სწრაფად გათხრის. ეს ბალახი გასაგებია, მიწაც ძალიან სწრაფად თხრის, მეგობრებო, ნახეთ რა სწრაფად ვიღებ. უკვე რამდენი მაქვს coin-ი შეხედეთ. 50,000 მაქვს უკვე. უკვე იმასაც, რა ქვია ამას, ქვასაც ძალიან სწრაფად ვიღებთ, მეგობრებო. ძალიან მაგარი არის ეს, ძალიან კაია. უკვე 100-ზე მეტი ათასი გვაქვს coin-ი, ძალიან მაგარი არის, ესე ძალიან მარტივად შევაგროვებთ. 700,000, ეს რამდენს მაძლევს? 100,000, მაგარია. ავიღოთ ესეც, რატომაც არა. და 300,000 მაქვს უკვე, ესეც ავიღოთ. აუ, ამას ვერ ვიღებ. აუ, ეს ვინ მოვიდა რა? კაი, მოდი ავიღოთ ახლა ეს silver რაღაცებიც. თუ ვერცხლი, ქვია პროსტა ვერცხლი, ხო. ოპა, კიდევ 100,000-იანი ოქრო, რა თქმა უნდა, ავიღოთ ეს და 790,000 მაქვს თითქმის უკვე, შეხედეთ რა ცოტა მაკლია. კაი, გავაგრძელოთ ხრა და ძალიან მალე ვიშოვით. ეს რა არის? Emerald-ი, მეგობრებო, იმენა Minecraft-ია, გეუბნებით მართლა. ოქროცა, emerald-იც, ვერცხლიც, რკინაც, ყველაფერი. კაი, დავბრუნდეთ ეხლა, რადგან შეგვიძლია ავიყიდოთ შემდეგი ნიჩაბი, აბა რა. მოიცა, ამის ყიდვა არ შეგვიძლია? აა, ეს უკვე შემდეგი სამყაროსი არის, გასაგებია. კაი, შემდეგ სამყაროში უკვე შევძლებთ, როცა ავაგროვებთ 2 მილიონს. კაი, კიდევ დავიწყოთ 9, აბა. მოდი იქით მივალ. კუთხეში, აბა. და ნახოთ რამდენად სწრაფად თხრის. ეს ბალახი და მიწა გასაგებია, ქვიშაც უკვე გასაგებია, ძალიან ადვილად ვიღებთ. უკვე ქვასაც ნახეთ, იმენა ძალიან მარტივად ვიღებ. კაი, გავთხაროთ, რაც შეიძლება ბევრი ასე. კაი, მეგობრებო, უკვე რაღაც სხვანაირ იმასთან ჩამოვედი, ბლოკთან და ეს 800,000 გვაძლევს ალმასზე, წარმოგიდგენიათ, 800,000. ეს 2 მილიონს მალე შევაგროვებ. თუ 3 მილიონი ღირს ის შემდეგი სამყარო, არ ვიცი. არ მახსოვს. კაი, მოდი ეხლა ესე ვთხრი, ალმასი რომ ვიპოვო. რადგან ალმასი ძალიან ბევრს აძლევს და დაბლა თხრას უკვე აზრი აღარ აქვს, რადგან არ მაქვს კაი ნიჩაბი მაგისთვის. ეხლა კიდე ვიპოვოთ ალმასი, ცოტა დაბლა ხო არ ჩავიდე კიდე. 1 მილიონი უკვე მაქვს. მოდი ეხლა დავრუნდები უკან. და ვნახოთ 2 მილიონი ღირს, ხო? და მოდი ეს კიდე გავხსნათ. მიდი რა რამე კაი ამომივიდეს. იშვიათი ცუდი არ არის. მოდი კიდევ ერთხელ გავხსნი და всё რა, წავალ. აღარ მინდა გახსნა. და გავთხრი ისევ ბევრს. კაი, მეგობრებო, სანამ გათხრას დავიწყებთ, აქ ხედავ საჩუქარს და 350,000 coin-ი ავიღე და დავიწყოთ ისევ გათხრა. უკვე თითქმის 2 მილიონი მაქვს. მეგობრებო, უკვე 2 მილიონზე ავდივარ, ეგ 2 მილიონი მაქვს, მაგრამ ის 2 მილიონ 300,000 ღირდა, ამიტომაც ცოტასაც ავაგროვებ, მოიცა. ამასაც ავიღებ ეხლა. ეგა გავაგრძელოთ დაბლა თხრა და ოქროები. ეგრევე ზედიზედ 2 შეგხვდა, ავიღოთ და შეგვიძლია დავრუნდეთ უკან და ვიყიდოთ. მოდი ეგრევე, ჰოპ და ეგა გადავედით შემდეგ სამყაროში. მოდი აბა აქ ვნახოთ რამდენად სწრაფად დავამტვრევთ. ძალიან ნელა ვამტვრევთ, მაგრამ 400,000 მოცა. აქ ნახე 5 მილიარდი ღირს ეს 42 მილიონი ვაფშე. და აქ ესენი გასაგებია. და მოკლედ ესე გავაგრძელებთ ესე ჩვეულებრივ ყიდვას. კაი მეგობრებო, ამაზე დაგიმშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ნახვამდის.